ჩვენ დაბრუნდით პროგრამას ეწოდება კომუნიკატორი, ჩვენ ტელეფონის ნომერი კიდევ ერთხელ 2903 30 კომუნიკატორი G არის ჩვენი ვებგვერდის მისამართი და Facebook-ზე www.facebook.com/communicator და Skype ჩართვა გვაქვს ეთერში. Skype ჩართვა გვაქვს ფინანსთა სამინისტროდან მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე გვერდება. გიორგი, ბატონი გიორგი, უკვე ხაზზე ყავს. მოგესალმებით. გამარჯობათ ბატონო გიორგი. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო გიორგი. პირველი კითხვა ალბათ ლოგიკურად გვექნება ლარის კურსთან დაკავშირებით. როგორ ახსნით თქვენ ამ გაზრდილ ლარის კურსს და როდემდე შეიძლება ზრდა გაგრძელდეს? პირველ რიგში აღსანიშნავია ის გარემოება, თუ რა იწვევს გავლენას ლარის კურსთან მიმართებაში. აქ სხვადასხვა ბევრი ფაქტორი მუშაობს, მაგრამ ერთ-ერთი რაც მნიშვნელოვანია და უნდა აღინიშნოს, რომ საბიუჯეტო დანახარჯებს და საშინაო ფაქტორებს გავლენა ლარის კურსთან მიმართებაში არ ქონია. ძირითადად რაც ლარის კურსზე იმოქმედა, ეს არის საგარეო ფაქტორები და პირველ რიგში აღნიშნავდი ძლიერი დოლარს, რაც გულისხმობს, რომ სოფლის ყველა ვალუტასთან მიმართებაში დოლარი ზონის კურსი გამყარდა, ანუ არამხოლოდ რეგიონის ქვეყნებში, არამედ როდრიერ ევროზონაში, თვითონ ევროსთან მიმართებაში და სოფლის სხვადასხვა ქვეყნებთან მიმართებაში, ქვეყნის ვალუტებთან მიმართებაში ლარის კურსი არის გამყარებული და გამყარების ტენდენცია კიდევ უფრო გრძელდება. მეორე ფაქტორი რაც არის, ეს არის საგარეო ფაქტორები ჩვენ გარშემო ქვეყნებში, ეს არის დსთ-ის ქვეყნები და ეს არის ჩვენი რეგიონის ქვეყნებში, საკმაოდ რთული გეოპოლიტიკური მდგომარეობა, რაც რა თქმა უნდა აისახება ამ ქვეყნების ეკონომიკაზე და ჩვენი ეკონომიკაც გარკვეულწილად დაკავშირებულია ამ ქვეყნების ეკონომიკასთან და შესაბამისად ესეც ძლიერ ფაქტორს იწვევს ლარის კურსთან მიმართებაში. აი ეს ორი ძირითადი მიზეზია: დოლარის ზოგადი გამყარება და გეოპოლიტიკური ფაქტორები, რაც რეგიონში არსებობს. ეს არის ის მიზეზები, რაც ლარის კურსის ცვალებადობას იწვევს. გასაგებია, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ვინაიდან ეს არ არის შიდა პოლიტიკიდან ნაკარნახევი, შიდა პოლიტიკისგან გამოწვეული პროცესი, შეიძლება ანუ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში გაგრძელდეს და კიდევ უფრო გაიზარდოს კურსი. ჩვენ რაღაც ვინაიდან ეს არის შიდა პოლიტიკიდან გამოწვეული მიზეზები, ჩვენ არ ვართ მშვიდად, არ ვართ ხმარად, რა თქმა უნდა მიმდინარეობს მუშაობა, ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ ეროვნულ ბანკთანაც და ეკონომიკური გუნდი მუშაობს იმისთვის, რომ ეს საგარეო ფაქტორები, რაც დღეს პრობლემატური არსებობს, მოხდეს მათი დაძლევა, უფრო მეტი ინვესტიციის მობილიზება მოხდეს ქვეყანაში, უფრო მეტი ტურისტი შემოვიდეს ქვეყანაში, რაც გარკვეულწილად გაზდის დოლარის და სხვაური ვალუტების შემოდინებას ქვეყანაში და რაც რა თქმა უნდა აისახება უკვე ეროვნული ვალუტის კურსზეც. ანუ ჩვენი თავადი ამოცანაა უფრო მეტი ინვესტიციები მოვიზიდოთ ქვეყანაში და ეს იქნება დამაბალანსებელი იმ გარეპოლიტიკური ფაქტორები. განსაგებია ბატონო გიორგი, თუმცა ინვესტიციების მოზიდვა ცოტა არ იყოს ხანგრძლივი პროცესია, ეს ალბათ კურსის მიუხედავად ისედაც ქვეყნის სტრატეგიის ნაწილია, თუმცა მე მინდა გკითხოთ იმ ადამიანების ნაცვლად, ჩვენთან არაერთი ესეთი ზარი შემოდის, რომლებსაც სესხი აქვთ დოლარში და იხდიან ბევრად მეცვიდრე წინათოებში იხდიდნენ, ან იმ ადამიანების ნაცვლად, რომლებსაც სადაც დღეს მომამბის ჩართვისას ჟურნალისტმა გვითხრა, რომ ძალიან გაზრდილია თუნდაც წნევის წამლების ფასი აფთიაქებში. ამ ადამიანების შემოსავალი არ იზრდება, თუმცა იზრდება ფასები სხვადასხვა პირველადი დანიშნულების პროდუქტების. რა არის თქვენი როგორც სახელმწიფო მოხელის პასუხი ამ ადამიანების კითხვაზე? პირველ რიგში მიუბრუნდები წამლების და ზოგადად ინფლაციის მაჩვენებელს. ჩვენ ვხედავთ, რომ ინფლაცია ქვეყანაში არ არის მაღალი, ანუ მიუხედავთ იმისა, რომ სავალუტო კურსი გარკვეულწილად შეიცვალა და ლარის გასული კურსი უფრო მაღალია, ვიდრე ეს იყო თუნდაც ერთი თვის წინ, ჩვენ ვხედავთ, რომ ქვეყანაში ინფლაცია არ არის მაღალი და თუ რაიმე საგუნდაშოა მიმართულებით გამოჩნდა, თუნდა ამას ყოველდღიურ რეჟიმში აკვირდება რა თქმა უნდა ეროვნული ბანკი, ეროვნულ ბანკს აქვს სრული ბერკეტები იმისათვის, რომ ინფლაციური პროცესები შეაჩეროს და დარწმუნებულები ვართ და შეჯერებულები ვართ ეროვნულ ბანკთან იმაზეც, რომ ინფლაციური პროცესები არ იქნება იმაზე მაღალი, ვიდრე დღეს გვაქვს. ანუ დაგეგმილია ბიუჯეტით და ზოგადად ეროვნული ბანკის პოლიტიკით, რომ 5%-ის ფარგლებში უნდა იყოს ინფლაციის მაჩვენებელი და ამ ფარგლებში იქნება აუცილებლად შენარჩუნებული. თუ რაიმე განსხვავებული ტენდენცია დავინახეთ ჩვენს ეროვნულ ბანკმაც,
რა თქმა უნდა, ყველანაირ ბერკებს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ინფლაციის მაჩვენებელი არ გაიზარდოს. ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, თუმცა ჩემთვისაც ცოტა გაურკვეველია, რა შეიძლება იყოს ინფლაციის მაჩვენებელი, ანუ მე როგორც მოქალაქე, როგორ შეიძლება მივხვდე, რომ ინფლაცია დაიწყო და მეორე მხრივ რა ქვია ამას, როცა წამლებზე ფასი იზრდება, პირველადი მოხმარების ნივთებზე ფასი იზრდება, სესხს უფრო მეტი პროცენტის გადახდა გვიწევს, თუ არა ინფლაცია, ანუ რა ორი პროცესი მიმდინარეობს მოკლედ. Популярно ენაზე რო აგვიხსნა ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მაყურებლისთვის იყოს გასაგები. სესხის პროცენტი იყო, ნუ სამწუხაროდ ძალიან ბევრ მოქალაქეს აქვს დოლარში აღებული სესხი, რომელთა შემოსავალიც დაშია და მათ დღესდღეობით ნამდვილად უფრო მეტს გადახდა უწევთ, თუმცა ეს არ არის ინფლაციის მაშონებელი. ეს მოქალაქეები დაბალკოს შედარებით უფრო დაბალ პროცენტში იღებდნენ სესხს, ვიდრე ის მოქალაქეები, ვინც ლარში იღებდა თავის დროს ეს და ეს ფაქტორის გასათვალისწინებელია. თუ გარკვეულწილად ვალუტის კურსის ცვალებას, რა თქმა უნდა, მოყვება ზოგიერთი მოქალაქეების დადებითი ტენდენციები, ზოგიერთისთვის უარყოფითი ტენდენციები, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ საქართველოში უფრო მეტი კრედიტის მფლობელი მოქალაქეა, ვიდრე დეპოზიტების მფლობელი, თუმცა ვისაც დოლარში ჰქონდა დეპოზიტები, მათი სარგებლობა დღეს გაცილებით მაღალია, ვიდრე ეს იყო თუნდაც ერთისთვის წინ. რაც შეეხება პირველადი მოხმარების საგნებსა და თუნდაც მედიკამენტებზე ფასების დას, ჩვენ თუ შევხედავთ დოლარის კურსთან რამდენად პირდაპირ კავშირშია ეს ტენდენცია, დავინახავთ, რომ მხოლოდ დოლარში არ შემოდის, ანუ დოლართან დაკავშირებული არ არის არც მედიკამენტების და არც სხვა პირველადი მოხმარების შემოსვლა საქართველოში. ჩვენ საკმაოდ დიდი მოცულობით ვაჭრობა დაახლოებით მესამედი ვაჭრობით გვაქვს ევროზონის ქვეყნებთან, რაც ნიშნავს, რომ ევროში ხდება ვაჭრობა საქართველოსა და ამ ქვეყნებს შორის. ეს კი იმას ნიშნავს, რომ როდესაც ევროს კურსი არის უფრო გაუფასურებული დოლარის მიმართ, ვიდრე ლარის კურსი, ანუ ევროსთან მიმართებაში ლარის გასული კურსი არის გამყარებული, ნიშნავს, რომ უფრო იაფად უნდა შემოვიდეს ესეთ ამ ქვეყნებიდან პროდუქცია, ანუ ევროპის ქვეყნებიდან, ვიდრე აქამდე შემოდიოდა. ანუ პირდაპირ კავშირში ლარის გასული კურსი რომელიმე ვალუტის მიმართ, რა თქმა უნდა, არ აისახება ინფლაციაზე, თუმცა ინფლაცია შედგება მრავალი სხვადასხვა ფაქტორების და რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი და პირველადი მოხმარებისგან ეს არის სასურსათო კალათა და ამ კუთხის სასურსათო კალათის ინფლაცია მხოლოდ 2.5%-ის ფარგლებში იყო დეკემბრის მდგომარეობით, ნუ იანვრის მონაცემებით ჯერ არ გვაქვს, რა თქმა უნდა, და ვფიქრობ, რომ იგივე პროცენტის ფარგლებში იქნება შენარჩუნებული და არანაირად არ ველოდებით ინფლაციის მაჩვენებელი იყოს უფრო მაღალი, ვიდრე ეს იყო თუნდაც ერთისთვის წინ. დიდი მადლობა, გიორგი. დიდი მადლობა ბატონ გიორგი. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ეს იყო ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე. დიდი მადლობა არა მხოლოდ ბატონ გიორგის, არამედ ზოგადად თავრობის მაღალი ეშელონების წარმომადგენლებს, რომ ჩვენ ეთერს იყენებენ, ჩვენ თხოვნას ითვალისწინებენ და მოსახლეობას ესე პირდაპირ ეთერში სცემენ პასუხს მათთვის მნიშვნელოვან კითხვებზე. თავისთავად დასაფასებელია მათი ეს მზადყოფნა.